ასე მუსიკა შემოსავლის წყარო გეტყვი მე ქართული ჰიპ-ჰოპის ისტორიას ვქმნი ასე ვთვლი ის უნდა გამოიყენო არ უნდა იხმარო მე მოგამარაგე ნაქვა მზად ვარ რომ მოგეხმარო შენ პატიოს არსე მარა ფერსე რომ ნულდეს სენია ზუსტად დღეს იწყება შენთვის შემდეგი სერია სეზონი ვიცი შეუძლებელია რომ ესო მე მოვიგო მაგრამ არც მაქვს სურბილი სხვის ირონი რომ მოვიგო მე შენაირი უბრალო გარე უბნის ვარ შვილი არ მოცნებო ბარბოს ჯინი მაქვს ჯინი წარმატების მოხარული ვარ ყოველთვის შენი ქების მინდა გაჩვენო როგორ ვაკეთებ საქმეს ხოდა მოდი Thank you.